Раша ходрай, когда пирадат пцандеко. Диах сагаро сакрите га опилебис тавжум архензуанели неупегерасиме да не пирадат гахти Азербайджанши. Садат шефти религиис комитетис тавжум арес, а себе шейхс. Да, шефтам хти тесит сакисерум. Дайц каба процесси ехтети сасули европейсату исмоква Азербайджан исмоква кеобис мими чебися. Да санам ес процесси сеги гагдзелдеба, ром ардарчес мреули урадребис гареше, дахтуисархурубис гареше. Эрджиради мотхомнеби гакетеба религиури темис мхридан, религиур комитетчи Азербайджан. Да икидан мивирев тайхобас ром сасули европейли чаудеса хтуисархуруба агасулус, сакартулус мухалак. Да, период Ормаги мокалакиоба проблема. Ორი სახელმწიფო რამდენად აქტიურად არის ჩართული ამ პროცესის მოგვარებაში, იგივე მამა დემეტრე მიიჩნევდა, რომ ერთად სათანადო ნაბიჯები არ იდგმება ქვეყნის მხრიდან და პრობლემები რჩება გადაუჭრელი. Ორი ქვეყნის მხრიდან როგორ გითხრათ, აქ მთავარია ჩვენი ქვეყნის მხრიდან იყოს აქტიურობა თუ იმათ ისედაც აზერბაიჯანის ისედაც მოგვარებულებს საკითხები. Არის შეპირებები დახმარებისა, არის საკითხის გადაჭრის ას მონახაზი და ნახოთ. Ის ჯერჯერობით ისევ-ისე მორტაძარში, წმინდა ნინოს და წმინდა გიორგის ტაძრებში ხდება მსახურება. Და შეზღუდვებიც ისევ არის იქ ადგილობრივი ხელისუფლების. Რა შეზღუდვებზე? Აი, რაღაც პერიოდულად აკრძალვები არის და Правильно, а у меня там будет хорошо, мы сейчас будем делать арик неба, да, у проблемы, что еще будет легко, хорцили, а что это хуй бы сапуто, да, что не ты сахуре бы сюда, мы можем вообще арик неба, ты не сделаешь это. Эс, нам дулят, в нобиаре, моменты, а эс халфи, итхос, раче излеба, мет хура дреба, срум, арко дед, гаста, мито вы було бы сюда, у хура дреба бы сюда, я машу это хуй, ты ром, могут секлеси, а если სახელმწიფო მაქსიმალურად უნდა ცდილობდეს დახმარებას ჩვენი ჰერელი ძმებისას. ცოტა ძნელია ახლა ეს სხვა სახელმწიფოა, სხვა იურისდიქცია, სხვა კანონები მოქმედებს, მაგრამ თუ იქნება სურვილი და მონდომება, შეიძლება მცირედით მაინც შეუსრულდეს მათ ეს განცდა უყურადღებობისა, მიტოვებულობისა და რა ვიცი ეს თუ წმინდა რამდენად ძლიერია აი იმ 7000 ქრისტიანში. იცით რა არის ეს ზოგადად პრობლემების ფონზე. ზოგადად ესე რომ ისე ადამიანს რაღაცას უკრძალავ, მას უფრო მეტად უჩნდება აი ამ აკრძალვის ცხოვრებაში გატარების სურვილი და სხვათა შორის არანაკლებ მორწმუნეები არიან, თუნდაც იგივე დედოფლის წყალში მცხოვრებ ქრისტიანთან შედარებით. პირიქით. Упро метат цდილობენ უფრო მეც ინდოვნებენ ისინი მე ვფიქრობ რომ ესე აზროვნებენ რომ მათთვის თვითყოფადობის შენარჩუნების ერთ-ერთი საშუალება არის წმინდა შენარჩუნება ჩვენ ვიცით რომ გასული წლის ივნისში ჰერეთის სამრევლოები გამოეყო ამ ეპარქიას შემდეგ მეუფის კურთხევა შეფერხდა და ისევ ამ ეპარქიას შემოუერთდა ხომ არ განიხილება კიდევ ჰერეთის სამრევლოს გამოყოფა ცალკე ეპარქია. ეცით რა არის ეს საკითხი, დროები ჩეჩერებული არმა შემდეგ სინოდამდე და სინოდზე იქნება მსჯელობა და მერე უკვე მოგასწრებს. მიზეზი რა არის ამ პროცესის გაჭიანურების? დანარჩენ სამ ეპარქიაში ადვილად მოხდა ეს კურთხევა. Так, раз проблемы ведь армуишь, а
ეპისკოპოსის კურთხევასთან დაკავშირებით. Да რომ არ ყოფილიყო ასთან სხვადასხვაობა და რაღაც ისეთი ცუდი საუბრები თუ შეიქმნა კომისია, სინოდალური კომისია, რომელიც გამოიკვლევს აღნიშნულ საკითხს და ალბათ შემდეგ სინოდის სხდომაზე უკვე წარადგენს დასკვნას.